მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო. იცით ვისთვის, ვისაც ეხლა გონია რომ ცათავზე ექცევა და მორჩა გაჩერდა ცხოვრება. ვისაც გონია რომ დამარცხდა და მეტი აღარ შეუძლია, ვისაც გონია რომ დასრულდა ყველაფერი, რომ უკვე აღარ აქვს მეტი ძალა, რომ გააგრძელოს ცხოვრება. აი ამ ადამიანებისთვის გაიშლება ტარო ეხლა. თქვენ, ვინც მიყურებთ, თქვენთვის იშლება ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ისეთი ინფორმაცია გაჟღერდეს თქვენთვის, რომელიც საერთოდ შეცვლის თქვენს ცხოვრებას, თქვენს განწყობას. ნახოთ, აბა, როგორ ხედავთ თქვენ ტარო, როგორ ხედავთ. თქვენთვის გაიშლება ორი სახეობის ტარო. ერთი ოშოძენ ტარო და მეორე ნათელმხედველის ტარო. ნახოთ, ერთი თქვენი მენტალური მდგომარეობა მაინტერესებს ეხლა. თქვენ სასოწარკვეთილო ადამიანო, რომელსაც გონიათ, რომ მორჩა და დასრულდა ცხოვრება, ხო? ამ დროს კი არ დასრულდა, პირიქით ეხლა იწყება, იმიტომ რომ ყველანაირი განსაცდელი, ჩვენ გვეხმარება ახალი, ნამდვილი, წინდახედული და ჭკვიანი ნაბიჯების გადადგმაში. რისი გეშინიათ? აბა, ვნახოთ თქვენი მენტალური მდგომარეობა. თქვენი მენტალური მდგომარეობა, ვინც ეხლა მიყურებს მე იმედიანი თვალებით, იმედით ახსავსე, რომ აი ტარო რაღაცას იტყვის. კი ბატონო, დაელოდეთ, რა სიტყვის ტარო. მაგრამ თქვენ ხო იცით, რომ ყველაფრის გასაღები ისევ ჩვენშივია. ყველაფრის საიდუმლო არის ჩვენში. ჩვენ შეგვილია ჩვენი ცხოვრების სცენარის შექმნა. რა შეუძლია ტაროს გამაგებინეთ ოღონდაც? კი ბატონო, მისმინეთ. მისმინეთ, შეიძლება დაგეხმაროთ ეს ინფორმაცია. ვინც შეიარაღებულია, ის გაფრთხილებულია, ხო? აბა, ვნახოთ თქვენი მენტალური მდგომარეობა, ვნახოთ ახლა. თქვენი მენტალური მდგომარეობა როგორ ჩანს? ნახეთ, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. თქვენ ეთამაშებით ცეცხლს, ხო? გადაჭარბებული თამაში მოგივიდათ, მინდა გითხრათ. ეს არის გადაჭარბებული თამაში, როცა ადამიანს გონია, რომ ცაქუდად არ მიაჩნია და დედამიწა კიდე ქალამნათ. რომ ყველაფერში უმართლებს, მაგრამ ესე არ არის. ყოველთვის კოკა წყალს არ მოიტანსო, ხომ გაგიგიათ, ხო? ქონიათ წარმატება, ქონიათ ბედნიერება, გიფრენიათ ცაში, მაღლა ღრუბლებში, მაგრამ ამ რაც უფრო მაღლა ადის ადამიანი, ხო, რაც უფრო მაღლა ავდივართ, რაც უფრო მეტად წარმატებულები ვართ, უფრო მტკივნეულია დაცემა, ხო, სიმაღლიდან დაცემა უფრო მტკივნეულია. ამიტომ ჩემო კარგებო, ეს არის ზუსტად ის მდგომარეობა, რასაც თქვენ განიცდით ეხლა. ცეცხლთან თამაში, საკუთარი თავი დაიზიანეთ თქვენ. საკუთარი თავის მჯამელი, ნახეთ, გველი ჭამს საკუთარ თავს. თქვენ გეგონათ, რომ არაფერი არ გეშლებოდათ, ცოტარიღო სიბზნეზე დაც დებდით თავს, რომ ჭკვიანი ვარ და მე არაფერი არ შემეშლება, მაგრამ ესე არ არის. არ არის, ცხოვრება არის სხვათაშორის რთული. თუ ადამიანს არ აქვს ჭკუა გონება, წინდახედულობა, მაშინ ის ვერ თამაშობს ამ თამაშს, ჭადრაკის არ იყოს, ხო? ჭადრაკსაც ხო აქვს თავისი წესები. აბა, ვნახოთ ეხლა ჩვენ როგორ ხედავთ თქვენ ოშოძენ ტარო ეხლა ამ ეტაპზე. აი, ნახეთ, თქვენ ეხლა აცნობიერებთ თქვენ სიტუაციას. შეიძლება ითქვას, რომ თქვენი ნამდვილი სახე ეხლა გამოჩნდა. როცა აი ამ განსაცდელში აღმოჩნდით. როცა გინდათ, რომ თავი დააღწიოთ ეხლა ამ განსაცდელს. შეიძლება ითქვას, რომ აი ეს ქურქი, რომელშიც იყავით გახვეული, იმას უკვე ძალით იგლიჯავთ, იმიტომ რომ აი ამ ქურქმა თქვენ ძალიან დიდი გულის ტკივილი მოგიტანათ. აღარ გინდათ აი ეს ქურქი, აი ამ ქურქში ყოფნა აღარ გინდათ. ამოგივიდათ ყელში, დაგხალათ ამ ყველაფერმა. თქვენი სუფთასული ჩანს, ნახეთ, აი სუფთასული, ანგელოზისებური. ეს არის თქვენი სული, ბავშვური, ნამდვილი. ნამდვილი თქვენ რომ გეცხოვრათ აი ესე, როგორც ჩანს აი აქ, მაშინ აი ეს აღარ დაგჭირდებოდათ აი ეს რაღაცა. ასე ვთქვათ, ნიღაბი თუ რაღაც ქურქი თუ რაღაცა, ეს აღარ დაგჭირდებოდათ. მოდით შევხედოთ ერთი
თქვენი მომავალი როგორ ჩანს? როგორ ჩანს თქვენი მომავალი? ეხლა ნამდვილად ჩანხავთ, რომ ძალიან გამოფიტული ხართ. თქვენი ემოციები, თქვენი ნერვული სისტემა არის ძალიან დაღლილი. შეიძლება ითქვას, რომ თქვენს გონებაში არის აი 1000-ნაირი ბალასტი ფიქრები და არც ერთი ნორმალური ფიქრი, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ სწორ გზაზე გასვლაში. თქვენ გჭირდებათ მოკლედ დასვენება, ცოტა ხანს დასვენება გჭირდებათ, აი რომ განცალკევდეთ ცალკე ოთახში და განმარტოვდეთ და დაფიქრდეთ ამ ყველაფერზე. მოახდინოთ გადაფასებები, რა იყო თქვენ ცხოვრებაში, ვინ იყო ის კონკრეტული პიროვნება, ვინ იყო და რა სიტუაცია მოიტანა თქვენ ცხოვრებაში, ხო? ამ ყველაფერზე უნდა დაფიქრდეთ. რისთვის შემოვიდა ეს ადამიანი, ან ეს სიტუაცია, რომელშიც აღმოჩნდით, რატომ აღმოჩნდით ამ სიტუაციაში, თქვენი ნებით თუ ვიღაცის ნებით? იქნებ სამყარო, ასე ვთქვათ, დაგიდოთ მახე, ხო? ესეც შეიძლება იმისათვის, რომ თქვენ რაღაცა ჯგუა გესწავლათ, რაღაცა გესწავლათ, ცხოვრება გესწავლათ, ხო? აი ზუსტად ეს არის თქვენი სისუსტე, სადაც დაგარტყათ სამყარო, აი ამ რაღაცა განსაცდელით. თქვენ ჩანხართ დღეს ძალიან გამოფიტული, ძალიან განერვიულებული, ძალიან დაძაბული. მაგრამ ამისი არ შეგეშინდეთ. ეს ყველაფერი არის ძალიან ლოგიკური გაგრძელება იმისა, რაც დაიწყეთ თქვენ თვითონვე. თქვენივე დაწყებულია ეს. ხო, ეს არაფრიდან არ შემოსულა ესევე. ეს არის თქვენი დაწყებული და მოხვედით აქამდე. ასე რომ ნუ გიკვირთ და ნუ ცხვას ნუ დააბრალებ ნურაფერს. ვნახოთ რა მოგიტანათ და რას მოგიტანთ აი ეს ყველაფერი. რას მოგიტანთ? ეს ყველაფერი მოგიტანთ თქვენ უზომოდ გაძლიერებას, დიდ სიბრძნეს. ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, 10-იანი ამოვიდა, ახალი ციკლის დაწყება. შეიძლება ითქვას, რომ აქამდე თქვენ გეძინათ, თქვენ ვერ ხვდებოდით რა ხდებოდა თქვენს ირგვლივ, თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ ეხლა უკვე ნელ-ნელა ფხიზლდებით, გესმით, აცნობიერებთ იმ ცუცს, იმ კარგს, იმ ვერაგულს, იმ ნათელ ენერგიებს, ბნელ ენერგიებს, ყველაფერს აცნობიერებთ. იმ ჭაობში ჩასვლასაც, იმ ღრუბლებში აფრენასაც, ყველაფერს აცნობიერებთ, რაც იყო, რაც მოგიტანათ აი იმ თქვენმა ნაბიჯებმა, ხო? იმიტომ რომ თქვენ უკვე ახლა ფხიზელი ხართ. აქამდე თქვენ გეძინათ, ნახეთ, და იმდენად ფხიზლდებით, რომ საკუთარ თავს ეუნებით, რომ ეს ვარ მე და რა გზაც გამოვიარე, ის გზა არ იყო ჩემი. ჩემი გზა არის ის, რომელიც ახლა უნდა გავიარო. და თქვენ გაივლით ამ გზას, უფრო მეტად დაბრძენებული, უფრო მეტად გაძლიერებული, უფრო მეტად დაჭკვიანებული. ახალი ციკლი, ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ ახლა ეს ახალი პერიოდი როგორ ჩანს. როგორ ჩანს? ნახეთ, ღვთისმადლი, რამხელა ღვთისმადლი მოდის თქვენკენ. ეხლა უკვე სამყაროს ძალიან უყვარხართ, ძალიან მოსწონხართ, უყვარდით მაშინაც, როცა განსაცდელი გამოგიგზავნათ და თქვენ უბრალოდ გამოგცადათ. როგორ ჩააბარებდით ამ გამოცდას? თქვენ ვერ ჩააბარეთ ეს გამოცდა. ხუთბალიანი შკალით თუ ვიმჟელებთ, თქვენ სამიანზე ჩააბარეთ ეს გამოცდა, შეიძლება ორიანზედაც. დაგაფიქრა თქვენ ამ განსაცდელმა, თქვენ მიიღეთ სიბრძნე, სწორი ნაბიჯები გადადგით და ეს სწორი ნაბიჯები მოგიტანთ აი ამას. ღვთისმადლი მოდის უზარმაზარი და თქვენი მიმღებლობა ჩანს აქედან. თქვენ გააცნობიერებთ ყველაფერს და თქვენ მადლობელიც კი იქნები სამყაროსი, მადლობელიც კი იქნებით, რომ ეს ყველაფერი მოხდა. აბა შემდეგ ვნახოთ. ნახეთ. თქვენი შესაძლებლობები, თქვენი შესაძლებლობები არის უზარმაზარი. თქვენ გექნებათ კიდევ სურვილი, რომ აიჭრათ ცაში და გამოსადოთ ისევ თქვენი ძალები, კი ბატონო, გამოსადეთ, მაგრამ ეხლა უკვე ფრთხილად იქნებით იმედია, ხო? იქნებით ძალიან ფრთხილად და აღარ იქნება ისეთი მარცხი, როგორც წინა ნაბიჯების გადადგმის დროს ჰქონდათ. მოდით ახლა სხვატაროს შევეკითხოთ, აბა, როგორ ხედავთ თქვენ? ეს იყო ოშო ძენ ტარო. ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს მომავალს. როგორ ხედავს თქვენს მომავალს თქვენ ადამიანებო, რომლებიც ხართ დღეს წარწყვეთილი, შეშინებული, დამფრთხალი, დაფიქრებული. რა თქმა უნდა, ეს არის ბუნებრივი ამბავი, იმიტომ რომ განსაცდელში ყველანი ასე ვართ. როცა გაგვიჭირდება ხოლმე რაღაცა, უკვე აღარ ვიცით როგორ მოვიქცეთ, ვიბნევით, ხო?
ვიბნევით ამ და გაწონასწორდით, დაამშვიდით, დაწყნარდით, ეს არის ყველაფერი სამყაროდან, ასე ვთქვათ, მახე დაგებული თქვენთვის, რომ თქვენ ჭკუა გესწავლათ. მეტი არაფერი. არ არის ეს საშიში და საგანგაშო. დააწყნარდით, დაამშვიდით, გააცნობიერეთ ყველაფერი, მოახდინეთ გადაფასება და გადადგეთ ეხლა ნაბიჯი. ჭკვიანურად. ნახოთ აბა თქვენი ნაბიჯები. თქვენი ნაბიჯები, რომელსაც თქვენ გადადგავთ ახლა მომავალში, შეხედოთ. თქვენი გადადგმული ნაბიჯები მოგიტანთ დიდ ბედნიერებას. აი ნახეთ, შეხედეთ, აქ ჩანხართ როგორც კვერთხების დედოფალი, ნუ აქ ქალი ჩანს, მაგრამ ეს არკანი მამაკაცედაც ვრცელდება, იმიტომ რომ აქ არის ცეცხლოვანი ენერგიები, გამარჯვებული ადამიანი ჩანს, გესმით? ბევრ პრობლემაზე გამარჯვებული ადამიანი. კვერთხების დედოფალი, ძალაუფლება, ვისაც აქვს, გესმით? თქვენ იჭერთ რაღაცა ძალაუფლებას ხელში. აი მიუხედავად ამ განსაცდელისა, თქვენ გამოდიხართ გაძლიერებული, გამარჯვებული, გესმით? და კმაყოფილი. მადლობა უთხარით თქვენ ამ განსაცდელს, რომ არა ეს განსაცდელი თქვენ იმ რაღაცებს ვერ გააცნობიერებდით და ვერ გაიგებდით, რაც მოხდა თქვენ ცხოვრებაში. ხო ესეა? ხო უფრო გამოფხიზლდით, რა თქმა უნდა. აი ამიტომ არის კარგი განსაცდელი. ნახეთ კიდევ რა ამოვიდა. შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხების არის ბევრ პრობლემაზე გამარჯვება. რაც შეეხება ახლა ქალბატონებისთვის, ქალბატონებო, თქვენ ცხოვრებაში არის თუ არა ეს პიროვნება, რომელსაც დიდი უსიამოვნება მოუტანია. ეს გამოჩნდა. ეს გამოჩნდა. თქვენ გამარჯვებული ჩანხართ ამ პიროვნებაზე. ეს პიროვნება კი ძალიან დათრგუნულია და შეიძლება ითქვას, რომ ბუმერანგი უბრუნდება მას. ბუმერანგი უბრუნდება, მე არ ვიცი ახლა რამდენად შური ზიებით ხართ თქვენ ამ პიროვნების მიმართ, მაგრამ აშკარად ბუმერანგი უბრუნდება თქვენგან. მისი საქციელიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს ამოვიდა ბოლოს, ეს პიროვნება, ეს მანამდე არ ჩანდა. ესე იგი, საკითხი, რომელიც ერთ-ერთი საკითხი, რომელიც თქვენ მოსვენებას გიკარგავთ, არის ეს პიროვნება, რომლისგანაც ძალიან გულნატკენი ხართ. ყველას გაუმარჯოს და ყველა იყოს კარგად. ამასაც ღმერთმა ხელი მოუმართოს და იყოს ბედნიერი, მაგრამ აქ არ ჩანს ეს ადამიანი ბედნიერი. არ ჩანს ბედნიერი. იყოს ჭკვიანად, იყოს გონივრულად და იქნება ბედნიერი. ესე არ არის? აი ესეც შემოკარგება. მოდით კიდევ ერთ რამდენიმე არგანს ამოვიღებ და თქვენი წარმატებული ნაბიჯები ვნახოთ. პირად საკითხებში როგორ ჩანხართ აბა? პირად საკითხებში როგორ გაგიმართლებთ უახლოვეს პერიოდში? ვინც ახლა მიყურებთ სასოწარკვეთილი და ფიქრობთ, რომ ვაიმე რამე შველება და ასე შემდეგ, ნახეთ რა კარტი ამოვიდა უახლოვეს პერიოდში. აბა შეხედეთ, ნახეთ, ათიანის თასები. ათიანის თასები, ეს არის ოჯახური სითბო, ოჯახური კერა, დაოჯახება, შეყვარებულების ერთიანობა, შეყვარებულების შერიგება, ქმრის დაბრუნება, შეყვარებულის დაბრუნება, გესმით? აი რას ასოცირდება აი ამ არგანთან? შეხედეთ, თქვენს თვალწინ ამოვიღე, ხო ესეა? ეს არგანი არაფერი არ დამიმონტაჟებია, ვიდეო აიტვირთება აი ესევე როგორც გადავიღე დამონტაჟების გარეშე. აი შემოკარგებო საბოლოო პასუხი. თქვენ ვინც ახლა მიყურებთ ცრემლიანი, დათრგუნული, რამეშველება, ისა ესა, მარტო ვარ, მიტოვებული ვარ, ისა ესა, მოკლედ ყველაფერი კარგად იქნება. გადაყარეთ ეს თქვენი დარდები და რაც შეგემთხვათ, ეს ყველაფერი მიიღეთ როგორც გამოცდილება, აუცილებელი, სამყაროს მიერი გაკვეთილი, იმიტომ რომ თქვენ ბედნიერი ხართ, თქვენ ძვირფასი გაკვეთილი გაიარეთ. დიახაც, სხვას შეიძლება ეს გასავლელი აქვს, მაგრამ თქვენ უკვე გაიარეთ. ამის მერე თქვენ უკვე არაფერი აღარ შეგეშლება, თქვენ უკვე გადადგავთ ძალიან ძალიან გონივრულ ნაბიჯებს და არაფერი აღარ შეგეშლებათ. ამის მერე თქვენს მიერ შექმნილი აი ცხოვრებისეული სცენარი იქნება ძალიან გონივრული და ძალიან ჭკვიანური. ასე რომ გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებას, დიდ სიყვარულს, დიდ როგორ გითხრათ, ერთგულებას სიყვარულში და ასე შემდეგ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის.
რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დაამირეკოთ ამ მესიჯოთ 599577383. ვიმეორებ 599577383. დაამირეკეთ ამ მესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენ გამოგზავნით შეკითხვებს, მე ჩაგიწერთ ვიდეო ფაილების სახით ან აუდიო ფაილების სახით. ბევრს აწყობს მაგალითად ესეთი ფორმატით პერსონალური ტაროს გაშლა, იმიტომ რომ ზოგს უნდა რომ მაგალითად ჩაიწეროს, დაიმახსოვროს და ვერ იმახსოვრებენ ამდენ ინფორმაციას. იმიტომ მე ვიდეო ფაილებს წერთ და გიგზავნით. აი ესეთი იქნება, აი ჩვენი ახალი სახით მომსახურება. პერსონალურად ტაროს გაშლა. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.